გამარჯობა, ახლა ვიმყოფებით თბილისთან ახლოს ახალი საგურამოს სააგარაკე დასახლებაში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი საცხოვრებელი გარემოს ეკოლოგიური მდგომარეობა პირდაპირ აისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე. სწორედ ამიტომ ახალ საგურამოში თავიდანვე ყურადღება გამახვილდა ეკომეგობრულ გადაწყვეტილებებზე, რათა ამ დასახლებას ბუნებაზე მინიმალური ზეგავლენა ქონოდა. როდესაც გარემოს ზრუნვაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჩამდინარე წყლებია. წყალი, რომელიც ჩვენი საცხოვრებელი სახლებიდან გამოდის და ბუნებაში ხვდება. ბუნებაში მოხვედრამდე კი ამ წყლების ფილტრაცია აუცილებელია, რათა გარემოს არ შეუქმნათ ზიანი. როგორც ჩვენთვის ნაცნობია, სადაც ცენტრალური კანალიზაცია არ არის, ძირითადად გამოიყენება კუსტარული ჭები და ქვეყნის უმეტეს ნაწილში, თბილისსა და რამდენიმე დიდი ქალაქის გარდა, ყველგან ასე ხდება, რასაც ძალიან ცუდ შედეგებამდე მივყავართ. ბინძურდება ნიადაგი, მიწისქვეშა და სასმელი წყლები, ზოგჯერ პირდაპირ მდინარეებისკენ არის მიმართული, რაც საერთოდ დაუშვებელია. ამ პრობლემის თავიდან ასარიდებლად კი საუკეთესო და ყველაზე ბიუჯეტური გადაწყვეტილება ბიოლოგიური გამწმინდის სადგურებია, რომელიც მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული პრაქტიკაა, სადაც ცენტრალურ კანალიზაციასთან წვდომა არ არის. ახალ საგურამოში იმისათვის, რომ გარემოზე მინიმალური ზემოქმედება ყოფილიყო, დამონტაჟდა ბიოტოპის ბიოლოგიური გამწმენდის სადგურები, რომელიც მთელი დასახლების ჩამდინარე წყლებს წმენდს და სუფთა წყალს აბრუნებს უკან ბუნებაში. ჩვენი კომპანია ბიოტოპი, რომელიც ადგილობრივად, კერძოდ ნატახტარში აწარმოებს გამწმენდ სადგურებს. მოპოვებული გვაქვს ISO 9001 და ხარისხის სერტიფიკატები, რაც ჩვენი სისტემების საიმედოობაზე მიუთითებს. თუ თქვენც დგახართ იგივე პრობლემის წინაშე, შეგიძლიათ მოგმართოთ და ჩვენ დაგეხმარებით თქვენი სახლისთვის თუ დასახლებისთვის შესაფერისი გამწმენდი ნაგებობის შერჩევაში და მის ექსპლუატაციაში გაშვებაში. ერთად ვიზრუნოთ გარემოზე. გისურვებთ წარმატებებს.